მეც ასე მგონია, რომ ცოტა უადგილოდ სამოწეული თემა არის ეს. ცოტა ნაადრევად. იმიტომ რომ გარკვეულად მართლა იმ რეგიონებში, რომელ რეგიონებში ლაპარაკი, იქ დასაცავად უფრო ქართული ენა არის, ვიდრე ადგილობრივი ენები. ძირითადად სამცხე-ჯავახეთს ხეთს ეხება ეს მგონი. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი მომზადება გვჭირდება ჩვენ ამისათვის და მეტი განმარტება ხალხისათვის. ამიტომაც მიმაჩნია, რომ პატრიარქი ამ შემთხვევაში მართალი იყო. როგორც ერთი მოხალიქე, მას ჯერ ისედაც შეუძლია თავისი აზრი გამოხატოს. რა თქმა უნდა, ამისა შემდეგ მას თავისი უზარმაზარი მრევლი და გავლენა აქვს სახელმწიფოში და შეუძლია რომ თავისი აზრი გამოხატოს და თქვას. ასე რომ ნახდე რაიმე პარლამენტის საქმეში ჩარევასთან არ ამ მეგონია რა. მე მგონია რომ თუ ჩვენ გვინდა ევროპულ სახელმწიფოში ცხოვრება და მათთან ინტეგრირებული ყოფნა, მე მგონია რომ უნდა მოახდინა და არ მგონია ძალიან საშიში იყოს, თუმცა გასათვალისწინებელი აცხადია პატრიარქის ეს განცხადება, არ ვიცი, სამშელოა აღნიშნულ თემაზე, მაინდამაინც ახლოს მე ამ საკითხებთან არავარ და ძალიან ღრმად ჩახერული, ამიტომ უნდა ვიმსჯელოთ კომიტეტებზე, ასევე უმრავლესობის ხდომაზეც და როგორც გადავწყვეტავთ, მსჯელობის შედეგად უფრო კარგად გამოჩნდება. არ მგონია პატრიარქი აქვს ყველაზე მაღალი რეიტინგი ქვეყანაში და პატრიარქი უბრალოდ რჩევის სახით თავისი მრევლთან წარსდგებოდა, ეს არ არის ჩარევა, ესე პირდაპირ პატრიარქისგან მე არ მახსოვს არც ერთხელ, არც წინა ხელისუფლების პერიოდში და არც ახლა, ესე პირდაპირ ჩარევა იყოს, რაც ხდება ხოლმე სამწუხაროდ სხვა ქვეყნებში, მაგრამ ჩვენ პატრიარქისგან მე ასეთი რამე ნამდვილად არ მახსოვს, რომ იგი პირდაპირ მითითებული გამოსული იყოს და ჩარევა იყოს, თუნდაც თავისი ავტორიტეტით რაღაც ამთული სამწუხაროდ გადაწყვეტაში. რა თქმა უნდა, მისასალმებელია თავად პატრიარქის პოზიცია, მოგერდი მომსახურდა დაკავშირებით, იმიტომ რომ საქართველოს პატრიარქი კარგად ცნობს იმ რეალობას და იმიტომაც თუ რა ხდება ქვეყანაში, რეგიონებში, თავიანთი სასულიერო პირების წარმომადგენლობით და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მათ რეალური ინფორმაცია აქვს ხალხთან ერთობლივად და ასე მათი მოსაზრებები და მათი პოზიციები რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენი პირადი პოზიცია რა თქმა უნდა ამ საკითხს ჩვენ ყველა ერის წარმომადგენელს ჩვენ ქვეყანაში თითქმისცემთ, ეს არის ტოლერანტული სახელმწიფო, ენიდან გამომდინარე რელიგიით დამთავრებული და სხვა უფლებებით რომელიც აღიარებული კონსტიტუცია, დანარჩენი ფორმები თქვათ ეს როგორ მოხდება, ამას გარკვეული დრო დაჭირდება რომ ეს დარწმუნებული ხომაში და ეს ვერ მოხდება სწრაფად.